მოგესალმებით ეთერში გადაცემა კვირის აქცენტი მე თამინა სარიძე ვარ გადაცემა შეესტუმრა ჭელას მეჩეთის იმამი ჯამბულაბულაძე გვერდება ვისაუბრებთ ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ ხევაშენში ჩამონგრეულ მეჩეთზე და სამცხე-ჯავახეთში არსებულ სხვა მუსლიმურ სალოცავების მდგომარეობაზე ბატონო ჯამბულ როგორც ახსენე სოფელ ხევაშენში რამოდენიმე დღის წინ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე მეჩეთის კედლის ნაწილი ჩამოინგრა, რომ ეს მეჩეთი მე-19 საუკუნის ძეგლს წარმოადგენს. მაინტერესებს, თუ გაქვთ ინფორმაცია, როგორ მივიდა საქმე ამ მდგომარეობამდე და ამ შემთხვევამდე? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისათვის და საკითხზე დაინტერესებისათვის. მისაგებ შემთხვევით და დღეს პარასკევის ლოცვა იყო მოგესალმებად, ამიტომ კიდევ ერთხელ მშვიდობას ვუსურვებ მთელ კაცობრიობას და ჩვენს ლამაზ სამშობლოსაც, ღმერთმა სიკეთე არ მოგვაკლოს და გვასწავლოს ერთმანეთის ფასი ჩემო ძვირფასებო. რაც შეეხება აღნიშნულ საკითხს, დიახ, მეტი საშუალებით გავიგეთ ჩვენ ეს ინფორმაცია, რომ თქვენი საშუალებით სხვათა შორის, რომ ჩამოინგრა თუ დაინგრა, არ ვიცი, ეს ისტორიული მეჩეთი. რა თქმა უნდა, ძალიან გულსადგენია და ასე ვთქვათ, დასაფიქრებელია ეს თემა, ვინაიდან ჩვენ წლებია ვთხოვთ ჩვენს ხელისუფლებას, კულტურისა და ძეგლთა სამინისტროს, რომ აღნიშნული ისტორიული ძეგლები ითხოვს ყურადღებას, ითხოვს ასე ვთქვათ, რესტავრაციას, მაგრამ სამწუხაროდ დღემდე არანაირი წინსვლა არ გვაქვს ჩვენ ამ კუთხით და მოგეხსენება სამცხე-ჯავახეთი განსაკუთრებით გამორჩეული ამ ასე ვთქვათ ისტორიული ძეგლებით და ეს ფაქტი ძალიან ძალიან ასე ვთქვათ დასანანია და შემაშფოთებელია, ვინაიდან ჩვენ არ ვიცით, რომ რამ გამოიწვია ეს გრევა. ეს იყო ბუნებრივი თუ დაუშვათ, არ ვიცი, შესაძლებელია იქ რაიმე სხვა ფაქტორების მოქმედება, ამას ყველაფერს შესწავლა უნდა და დასკვნა უნდა დაიდოს, რომ რამ გამოიწვია ამ შენობის დაზიანება თუ დანგრევა, არ ვიცი, და ამ კუთხით მუშაობა გმართებს, რა თქმა უნდა, თითოეულ ჩვენთაგანს. მე სიმართლე გითხრათ, ნამდვილად არ მაქვს მე რაიმე მოლოდინი ხელისუფლებისაგან, ვინაიდან ჩვენ წლების გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ ეს საკითხი ასე ვთქვათ უძრავად არის, წინ ვერ მივიწევთ, არანაირი ყურადღება არ არსებობს აი ამ ძეგლების მიმართ და არც ახლა მაქვს მოლოდინი, რომ რაიმე განსაკუთრებული მოხდება და განსაკუთრებული შედეგი გვექნება. აქვე მინდა ვთქვა, რომ მაგალითებსაც მოგიყვა, ძალიან ბევრს მე უამრავს, რომ მოხეს ისტორიული მოჩიტი გახსოვთ თქვენ მაშინ ეს ყბადაღებული თემა, რომელიც იყო აი ამ რამოდენიმე წლის უკან და მაშინ რელიგიის სააგენტომ აიღო პასუხისგებლობა, რომ აღნიშნულ მეჩეთს, რომელიც დღეს მოხის მეჩეთში ცენტრში მდებარეობს, რომ მას რესტავრირებას გაუკეთებდა, ასე ვთქვათ, და გადაეცა კულტურისა ძეგლთა სამინისტროს. დღემდე არანაირი ასე ვთქვათ წინსვლა არ არის ამ კუთხით, ხოლო შემოაკავეს ეს ტერიტორია და ეს მეჩეთი ისე ნადგურდება და ზიანდება. ასე რომ ეს ყველაფერი არის ასე ვთქვათ რაღაცა მოსატყუებელი თუ არ ვიცი როგორ გამოვხატო და როგორ ვთქვა, საჩვენებელი საუბრები თუ რაღაცა თემები, რომელსაც გააქვოვანდები ტელევიზიით, ესე იგი მოგვაწვიან ინფორმაციას, მაგრამ ფისი მწვავს ბოლო მაკვირვებში, ნათქვამია ანდაზ ქართული ანდაზა ასეთი და ანუ შედეგი არ გვაქვს. და ეს შედეგიც, რაც დადგა დღეს, ასაც თქვენ ბზანებთ ეხლა, რომ ისტორიული მეჩეთი ჩამოინგრა, აი სწორედ ეს ერთ-ერთი მაჩვენებელია იმისა, რომ ესე იგი სახელმწიფო ვერ ათხოვებს ამას, ათხოვებს კი არა საერთოდ, ასე ვთქვათ, არც საერთო ძეგლების ბედი. დიახ, ისმენთ. ასე როგორც აღნიშნეთ, სამცხე-ჯავახეთში და მათ შორის აი ეს რომელიც მეჩეთი, რომელიც ჩამოინგრა, ძალიან ბევრი ძეგლი არის რეგიონის მასშტაბით, რომელსაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს და ეს ავტომატურად აკისრებს სახელმწიფოს პასუხისმგებლობას, რომ მოახდინოს ამ ძეგლების მოვლა, გამაგრება, რეაბილიტაცია და ყველა საჭირო ღონისძიებების გატარება, რა თქმა უნდა, ამ ძეგლების შენარჩუნებას
ეხება. თქვენ ახლა საუბრობთ, რომ აი ზოგ შემთხვევაში არ ხდება საკმარისი ყურადღების მიქცევა. აი თუ გახსენებთ ყოველ წლების, არ ვიცი, მაგალითზე რომ შევაფასოთ, რეგიონის მასშტაბით თუ განხორციელებულა თქვათ ძეგლების შესწავლა, მათ ამ ძეგლების გამაგრებისთვის საჭირო ღონისძიებების დაგეგმვა, ან თქვენთან თუ ქონიათ ვინმეს ასე თქვათ მცდელობა, რომ გაგსაუბრებოდნენ და მიიღოთ ინფორმაცია, რომ რა მდგომარეობაშია რეგიონში არსებული მუსლიმური სალოცავები. ისიც რა, საუბრები არის, დავშვათ სხვადასხვა შეხვედრებზე ან სხვადასხვა ფორმატებში. აი თქვენს ისიც ამის შესახებ, რომ სხვადასხვა შეხვედრები არსებობს სხვადასხვა ფორმატებში და აი როგორც ტელევიზიით, შემდეგ გაკეთდება ხო მაღალი განცხადებები, რომ არსებობს ეგლები, სახელმწიფომ აიღო პასუხისმგებლობა, ზეგთა სამინისტრო ასე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ესენი ყველაფერი მაგას საუბრობენ, ესეღა რომ ესენი ყველაფერი არის მხოლოდ ესე იგი სიტყვები, ცარიელი სიტყვები და მას არაფერი აქვს საერთო რეალურ საქმესთან. მე აქვე ძალიან დიდი გულის ტკივილით მინდა აღვნიშნო თქვა ასევე, რომ მოგესალება ჩვენი ისტორიული გელათის, ასე ვთქვათ, ის უდიდესი ჩვენი საგანძური და ქართული ერის, ასე ვთქვათ, ეს განათლების ცენტრი, ასე ვთქვათ, რა დღეშია და რა მდგომარეობაშია, ხომ? თქვენს ისიც ეს და აი თქვენ როგორ ფიქრობთ ეხლა, რომ როდესაც ეს ისტორიული ქრისტიანული ტაძარი ასეთ მდგომარეობაშია და იქ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები არსებობს და ესე იგი ძალიან ბევრი გულის ტკივილი არსებობს სხვათა შორის ჩემის როგორც ერთ-ერთი მოქალაქის, რომ დღემდე რატო ვერ მოხერხ და აი ამ უდიდესი ასე ვთქვათ ისტორიული ძეგლის აღდგენა და რესტავრირება. თქვენ როგორ ფიქრობთ ეხლა მეჩეთებზე თუ ეს ვერ გაკეთდა და ვერ შეძლეს, ანუ გელათის ან უდიდესი ძეგლის ასე ვთქვათ რესტავრირება, თქვენ როგორ ფიქრობთ ეხლა მეჩეთებს ვინმე რესტავრირებას გაუკეთებს ან მიხედავს მაგათ? მე ამ კუთხიდან დავსვამდი კითხვას და მე ამ კუთხიდან ვფიქრობ, რომ არ არის ასე ვთქვათ მათი პრიორიტეტული მუსლიმური სალოცავების გადარჩენა. აი ბატონ ჯანგულა, აი ასევე საინტერესოა ერთი რა ვთქვათ სახელმწიფო არჩევნების საკმარის ყურადღებას, მაგრამ ასევე საინტერესოა რამდენად აქტიურად არის მცდელობა მუსლიმთა სამართველოსი, რომ დღისას რიგში დააყენოს სახელმწიფო უწყებების დღის წესრიგში, ვინც პასუხისმგებელია ძეგლების მოვლა-პატრონებაზე, რომ მათ მიიღონ ეს გადაწყვეტილება, რომ მიხედონ ამ კულტურულ მემკვიდრეობას. და თუ ქონიათ, აი თუ გახსენებათ ბოლო პერიოდში, აი უახლესი პერიოდი რო აღვნათ, მაგალითად თუ კი მიიმართავთ თქვათ ადგილობრივი ხელისუფლებისთვის ან ცენტრალური ხელისუფლებისთვის, რა საჭიროებით მიიმართავთ და რა მათგან რა პასუხი გაქვთ მიღებული? ალბათ ამ კითხვაზე უფრო სრულიად საქართველოს მოყვა უნდა გიპასუხოთ, ვინაიდან შეიძლება ყველა დეტალს ისინი არ ახმოვანებენ და უშვათ მათ პირად ასე ვთქვათ საქმიანობაში და უშვათ როგორი ურთიერთობა აქვთ კერძო სახელმწიფოსთან და რა წერილობით ხდება მიმართვა და უშვათ რომ აი ამ საგრძნობის მიხედვა შეიძლება რესტავრირება შეიძლება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ანუ და გიპასუხოთ ერთად ამ კითხვაზე, მაგრამ მე რამდენადაც ვიცი და ჩემამდე რამდენადაც მოდის ინფორმაცია, ზოგადად ინფორმაცია გვაქვს ჩვენ, აქვე დიდი სინამდვილით აღნიშნავ იმას, რომ არ არის ალბათ სათანადოდ ჩვენი მხრიდანაც დაყენებული შეიძლება ამ ძეგლების მოვლა-პატრონობასთან დაკავშირებული ყურადღების გამახვილება და ასე რომ ორმხრივი მუშაობაა საჭირო ჩემი აზრით. თუმცა ცალსახა არის, რომ სახელმწიფო მუსლიმური ასე ვთქვათ ისტორიის ძეგლებით რომ არ არის დაინტერესებულია, ცხადი და უცხადესია. ამაში ასე ვთქვათ ეჭვის შეტანა არ შეიძლება, ვინაიდან ფაქტები გვაქვს ჩვენ, უტყუარი, რომელიც ადასტურებს სახელმწიფოს გულგრილობას ჭალებში, ვთქვათ ყველაზე რბილად, ესე იგი ამ ისტორიული ძეგლების მისამართით. ასე რომ რა თქმა უნდა, თანამშრომლობა ორმხრივი უნდა იყოს, თუმცა ძალიან კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მე ეჭვის თვალით ვუყურებ, რომ რაიმე შეიცვალოს აი ამ ჩვენი დღევანდელი ხელისუფლების პირობებში ამ ისტორიული ძეგლების მიმართ, ვინაიდან ჩვენი უახლესი წარსულიდან გამომდინარე, ისტორიული წარსულიდან გამომდინარე, ჩვენ არაერთი მაგალითი ვიცით და გვინახავს და მოგვისმენია და თქვენ ამ ბოლო დროს ალბათ ის ნახეთ, რომ პარლამენტში ბატონმა პრემიერმა როგორ მიმართა არიან დაკავ
ია, რომელიც მუსლიმთა უფლებების დაცვითაა ძირითადად დაკავებული და ესე იგი მას უთხრეს, რომ მიანიშნეს, კი არ მიანიშნეს, უთხრეს პირდაპირ, რომ ესე იგი თქვენ უნდა გაჩუმდეთ და თქვენი ადგილი არის სადღაც კუთხეში, ხო? დათქმობით, ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე სახელმწიფოს დამოკიდებულებას ზოგადად უმცირესობების მიმართ და განსაკუთრებით მუსლიმთების მიმართ, ხო? რომ აღარაფერი თქვა, ესე იგი იმ რა ქვია აღვირახსნილ კამპანიაზე, რომელიც წამოიწყეს პარლამენტში, იგივე ტარიელ ნაკაიძის მისამართით, რომელიც ახმოვანებს ჩვენ პრობლემებს ხშირად და ტელეეკრანიდან და გვესმის ჩვენ პარლამენტის სტუმრებზე, და ეს ფაქტებია, რომელსაც ვერ გავექცევით სამწუხაროდ, და ეს არის შედეგი იმისა, რაც მოხდა. და ეხლა ჩამოიგრა თუ კიდევ ერთხელ, მე არ ვიცი ჩამოიგრა თუ რა მოხდა, ამას შესწავლა სჭირდება, ჩამოიგრა თუ რაღაცა სხვა მიზეზებით მოხდა მისი ნგრევა, ამას სპეციალური საგამოძიებო ის უნდა შეიქმნას და დაადგინოს, რამ გამოიწვია ნგრევა აი ამ ისტორიული შენობის, რამდენად დასვითი სახურავ ქვეშ არის ის შენობა, ხომ? და არ ვიცი ახლა რას უნდა გამოიწვია ნგრევა და ასე უცებ რა უნდა მომხდარიყო, რომ ამხელა კედელი ჩამოგებულ საერთოდ. მე ვფიქრობ, რომ მას შესწავლა სჭირდება და უნდა დაიტვას დასკვნა, რამ გამოიწვია მისი ნგრევა ყოველ შემთხვევაში. აი, ბოლო კითხვა იქნება, რახან დეპუტატებს შევახდეთ, შევეხედა პარლამენტარის ბოლო, ბატონ ტარიელი, მიუხედავად ისა, რომ ეწევა საქმიანობას საპარლამენტოს, ის არ არის თქვათ ჩვენი რეგიონის წარმომადგენელი, ამ შემთხვევაში სამცხის წარმომადგენელი მაჟორიტარი დეპუტატი გახლავთ ანტონ ბოლაშვილი. აი, საინტერესოა, თუ ქონიათ მასთან საუბარი ამ თემებზე, ან თუ გეგმათ ახლო მომავალში, იმიტომ რომ ბუნებრივია იმის გამო, რომ თქვათ ჩვენს რეგიონში ცხოვრობენ მუსლიმური თემის წარმომადგენლები და სხვადასხვა რელიგიური უმცირესობები, მათი პრობლემები უნდა გააჟღეროს ადგილობრივმა მაჟორიტარმა დეპუტატმა. თუ ქონიათ საუბარი, ან თუ გეგმავთ საუბარს და რა მოლოდინი გაქვთ ამ ხრივ? დიახ, თქვენ მართალი მზადეთ, ჩვენი რეგიონის ასე ვთქვათ სიტყვა პარლამენტში არის ბატონი ანტონო ბოლაშვილი. პირადად მე არანაირი ასე ვთქვათ კომუნიკაცია არ მქონია ამ პიროვნებასთან. არ ამგონია, რომ ამ კუთხით რაიმე დაინტერესება იყო გამოხატული, თუნდაც მისი მხრიდან. მაგრამ ისეთ როგორი დამოკიდებულება არის ხოლმე, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ისტორიულ მემკვიდრეობაზე და ზოგადად მემკვიდრეობაზე, ხომ? ეს ისეთი თემაა, რომელიც საჭიროებს ფართო საზოგადოებრივ, ასე ვთქვათ, ჩართულობას, ვინაიდან ისტორიული მემკვიდრეობა გახლავს სწორედ ის თემა, რომელზეც ფართო საზოგადოებრივი კონსენსუსი უნდა არსებობდეს, რა თქმა უნდა, რომ გადავაჩინოთ ჩვენი ისტორიული მემკვიდრეობა. აქ არ არის საუბარი მხოლოდ მუსლიმური ისტორიული ძეგლებზე და ისტორიული მემკვიდრეობაზე. მე ზოგადად ყველა ნებისმიერ, ასე ვთქვათ, ჩვენ ისტორიული მემკვიდრეობაზე მოგახსენებთ, რომ ნებისმიერი თემა არის ძალიან საგულისხმო, ძალიან სათუთი. და რატომ აღვნიშნე ეს მე, რომ სწორედ ფართო საზოგადოებრივი და უშუალოდ იმ პროფესიონალი ადამიანების, თუ რა ქვია, ასე ვთქვათ, კომპეტენტური ადამიანების თან ერთად უნდა იყოს გავლილი კონსულტაცია ასეთ სხვა ნებისმიერ. თქვენგან სხვა რა მოდიოდეს ამ შემთხვევაში, თქვა ინიციატივა, ერთი შეიძლება თქვა დეპუტატმა არ გამოიჩინოს ინიციატივა თქვენთან შეხვედრის, მაგრამ თქვენ ხომ უნდა მიმართოთ ამ მისი ასე თქვა უშუალო საქმიანობაც, ეს არის რომ ისმენს დიახ, მოქალაქეების დიახ. პოზიციას, რომელსაც შემდეგ ახმოვანებს პარლამენტში. თუ ფიქრობთ რომ უნდა ესაუბროთ მათ ამ მას ამ საკითხებზე, რათა შესაბამის გადაწყვეტილების მიღებამდე მიიტანოს მანდატი, ეს თქვენი ხმაა. მოგესალმებით, თქვენ რელიგიის სააგენტოს ყავს რეგიონებში წარმომადგენლები დანიშნეს. მოგესალმებით, ჩვენ რეგიონში არის ასეთი მათი წარმომადგენელი, ასე ვთქვათ, შესანიშნავი პიროვნება. ბატონი ელვარძე არის, დიახ. დიახ, დიახ. ძალიან კარგი პიროვნება. აი, უაღრესად რა ვიცი, კეთილშობილი ადამიანი, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი, პოზიტიური ადამიანი. ჩვენ მასთან ჰქონია კომუნიკაცია, გვაქვს კომუნიკაცია სამცხე-ჯავახეთის უბნში, კომუნიკაციოს მასთან, ასე ვთქვათ, და ამ თემებზე იყო, რა თქმა უნდა, საუბარი. მაგრამ ტრადიციულად კიდე თავში თქვი იმას უბრუნდებით იქ, რომ ესე იგი მხოლოდ საუბრები საუბრებად რჩება და რეალურად ჩვენ წინ გადადგური ნაბიჯი, ანუ რეალური ქმედებას თუმცა ვერ ბატონო გავხდით. ჯამბო, აი, რელიგიის სააგენტოს არ აქვს ასე თქვათ გადაწყვეტილების მიღების ან რაიმე პროცესების, ასე თქვათ უშუალოდ სააგენტოს არ შეუძლია რომ დაძრას პროცესები. ეს ნუ მოხდინეს თავად სამინისტრომ და ძეგლებზე პასუხისმგებელმა
უცხებებმა. ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ, ვარ ფიქრობთ რომ უფრო ასე ვთქვათ მაღალ ეშელონებში ჯობია რომ ვთქვათ ესაუბროთ ადამიანებს ვიდრე ვთქვათ სააგენტოებში. Ну, ნუბნებია, თუმცა ესეც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რელიგიის სააგენტოს ერთ-ერთი ფუნქციაც ეს არის რომ მოგესმინოს თქვენ. ჩვენ არაერთხელ გაგვიკრიტიკებია ეს თემა და ეხლაც აღვნიშნავ, რომ მე არამხოლოდ ჭელის მეჩეთის წინამძღვარი ვარ, ქართულ მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარეს გახლავართ ვარ ამავე დროს და არაერთხელ გაგვიკრიტიკებია ეს და ეხლაც ვიტყვი ამას, რომ ჩვენს შეხედულებას მოგახსენებთ ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ რელიგიის სააგენტო არის მხოლოდ ფარი, ასე რომ ვთქვათ, ხელისუფლებასა და დავშვათ მუსლიმთა შორის ამ შემთხვევაში ჩვენ თემზე ვსაუბრობთ, ესე იგი წინაღობა. სახელმწიფო თავს არიდებს უშუალო კომუნიკაციას ანუ ჩვენთან, ეს რელიგიის სააგენტო არსებობს ჩვენი აზრით იმისათვის, რომ ესე იგი საკითხები, რომელიც საჭიროებს გადაწყვეტას, აი იტრიალოს აი ერთ ადგილას, სადაც ვერავინ ვერ ღებულობს გადაწყვეტილებას და მხოლოდ მოგისმენ და მეტი არაფერი, ხო? ამიტომ ეს სააგენტო ფუნქციო ფაქტიურად ვერაფერს ვერ აკეთებს. ვინაიდან ჩვენ სახელმწიფო გეუბნება აგი არსებობს რელიგიის სააგენტო, ისაუბრებთ პრობლემებზე, მიდიხარ რელიგიის სააგენტოში, საუბრობთ პრობლემებზე, გეუბნებია, რომ ჩვენ ხელთ არსებული ძალებით ეს შეგვიძლია და გავაკეთოთ. მეტი არ შეგვიძლია. ანუ რა გამოდის და ჩვენს ხედავთ, ხო? მე შემაჩამებლად ვიტყვი ჩვენის დღევანდელი საუბრიდან გამომდინარე, რომ ერთხელ და სამუდამოდ მეთქი მართლა, უნდა ჩამოვყალიბდეთ, რომ უნდა ვისწავლოთ მრავალფეროვნებაში ცხოვრება, რომ მეთქვიან ერმას და ბერმას, ჩვენი ქართული ტრადიციული გამოთქმა რომ არის აი ასეთი, და მე მიმაჩნია, რომ ჩვენ ვართ ცივილური ერი, მეთქი, კი არ მიმაჩნია, ასე ვართ ნამდვილად, მაგრამ მიმაჩნია იმიტომ თქვი, რომ ესე იგი ეჭვის ჩდება ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ თუ ჩვენ ვართ ცივილური ერი და ვართ ეჭვილია ვართ, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ისტორიული წარსული, ჩვენ ერს და ჩვენ ვიცხოვრია მრავალფეროვნებაში და ასე უნდა ვიცხოვროთ. ამიტომ უნდა ჩამოვყალიბდეთ, მეთქი ამას საუბრობ, ერთხელ და სამუდამოდ უნდა ჩამოვყალიბდეთ ყველა. ეს ხელისუფლება იქნება, პოზიცია იქნება, ოპოზიცია იქნება, მართლმადიდებელი ბევრის წარმომადგენლები იქნებიან მუსლიმური თუ არა, აქვს მნიშვნელობა, ყველამ უნდა ჩამოვყალიბდეთ, რომ ეს ქვეყანა არის ყველასი ჩვენია, პატივი უნდა ვცეთ ერთმანეთ და ჩვენ ისტორიული მემკვიდრეობასაც თავისთავად, ხომ? ჩემთვის ერთნაირად მიუღებელია სინაგოგა იქნება, ეკლესია, მეჩეთი თუ სხვა ნებისმიერი თემის სამლოცველო, ყველა უნდა იყოს დაცული, მოქმედის და უმოქმედოს. ყველა უნდა იყოს თანასწორფრედიანი და ჩვენ მხოლოდ ასე შეგვიძლია ავაშენოთ ნორმალური მართლაც ცივილური ქვეყანა. და მე წაღან არ მიხსენებია შემთხვევები, ჩვენი დიდი ისტორიული წარსული, გელათის ისტორია, ხო? თუ დიდი დავით აღმაშენებელი მას შეძლოდა ამ მრავალფეროვნებაში დაერთიანა ქვეყანა, ჩვენ რა გვიშლის ხე შემოვიფასებო, რომ აი ასე თავალო მდგომარეობაში ვართ. ჩემთვის როგორც ერთი პიროვნებისთვის, ესე იგი წარმოუდგენლად მიუღებელია მსგავს თემებზე, ესე იგი კიდევ დღეს სჯაბაასი და იმის გახსენება, რომ რაღაცა ინგრევა, ვერ მოუარეთ, დავანგრიეთ, დავშალეთ, დაინგრა. კიდევ ერთხელ, ჩემთვის ერთნაირი ტკივილით განვიცდი, ეკლესია იქნება, სინაგოგა თუ მეჩეთი თუ სხვა სამლოცველო, ყველა ჩვენი საგანძურია, ყველას უნდა გავუფრთხილდეთ და აი ამაში პარლამენტი იქნება, ხელისუფლება იქნება, თუ რეგიონალური ხელისუფლება იქნება, ყველამ ერთად შემოვიფასებო, დაუსვათ მაგიდასთან და ერთხელ და სამუდამოდ ჩვენ ამ ისტორიულ მემკვიდრეობას გავუფრთხილდეთ. ეს არის უბრალოდ ჩვენი აი ამ ასე ვთქვათ ცივილურობის და გეადიერის ასე ვთქვათ ნიშანთვისება, ხო? აი კიდევ ერთხელ მე შეურაცხყოფილი ვარ, ძალიან შეურაცხყოფილი ვარ იმით, რომ დღეს ჩვენ ამ თემებზე გვისმენთ საუბარი. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი წარსული გვაქვს და შესაბამისად მე მომავალში მაინც ყოველ შემთხვევაში იმედს გამოვთქვამ, რომ ეს პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ მათთან მოგვარდება და აღარ მოგვისურვებს ჩვენ ასეთ საკითხებზე, ასე ვთქვათ, სამწუხარო საკითხებზე საუბარი.
მადლობა, ძალიან დიდი. ამასობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მიახლოვდა და ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ სტუმრად ყავდა და გადაცემაში გვერთვებოდა ჭელეს მეჩეთის იმამი ჯანბულაბულაძე, საუბრობდით ადიგენის მუნიციპალიტეტში, სოფელ ხევაშენში ჩამონგრეულ მეჩეთზე და ზოგადად სამცხე-ჯავახეთში არსებული მუსლიმური სალოცავების მდგომარეობაზე და იმ პრობლემებზე, რასაც მუსლიმი ბნევლი აწყდება სალოცავთა მიმართებაში და სხვა საკითხებსაც შევხედეთ მოკლედ. მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის და დროებით დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა თქვენ და წარმატებები თქვენ და ჩვენ ქვეყანას და იმედია რომ გამოუძლებით აი ამ ასე ვთქვათ მდგომარეობიდან და წელში გავიმართებით. გაიმართება ჩვენი ქვეყანა და მართლა შეუერთდებით იმ ციურ საზოგადოებას, რომლისკენაც მივისწრაფით თორემ ჩვენთანგან. დიდი მადლობა.